ჩაწერას. ოკეი. ვებინარის ჩანაწერი დაიდება მეხსიერების აკადემიის YouTube არხზე და გაზიარდება მათ შორის Facebook-საც, ვისაც გაინტერესებს. ოკეი, გავაგზავნოთ. ხო, მოკლედ, რო დაუბრუნდა ისევ საიდან გამიჩნდა საერთო ეს იდეა, 2017 წელს დავაფუძნეთ მეხსიერების აკადემია, მოკლედ და 2017 წლიდან დღემდე აქტიურად რაღაცა აქტივობები გვაქვს, ტრენინგების მიმართულებით, მეხსიერების ჩემპიონატებსაც ვატარებთ და ასე შემდეგ. ეს ვიჯექი სახლში თავისუფალი დრო მქონდა, ზედმეტი 10 თუ 15 დოლარი გამიჩნდა და გადავწყვიტე, რომ Udemy.com არის ესეთი საიტი და ონლაინ კურსების საიტი და გადავწყვიტე რაღაცა ახალი თემა მესწავლა. და სრულიად შემთხვევით გადავაწყდი ონლაინ კურსს, რომელსაც ერქვა რაღაცა გაიმჯობესე მეხსიერება და გაზარდე შენი კითხვის სისწრაფე 3-ჯერ. და ნუ თავიდან ეხა ძალიან ისე სკეპტიკურად შევხედე ამ თემას, იმიტომ რომ მაშინ მეხსიერების გაუმჯობესება და გონებრივი შესაძლებლობების გაზრდა ჩემთვის ძალიან ისეთი სტერეოტიპული საკითხი იყო და ყოველთვის ჯეროდა რომ კარგი მეხსიერება და გონებრივი შესაძლებლობები ან თანდაყოლილი ნიჭი იყო, ან კიდე ცხოვრების რაღაც ეტაპზე, მაგალითად 25 წლამდე უვითარდებოდა ადამიანის ეს შესაძლებლობები და მერე რაც უფრო ასაკში შედიოდა ადამიანი, უფრო და უფრო უკან მოდიოდა. და უბრალოდ ნუ ინტერესის გამო გადავწყვიტე, რომ ეს კურსი მეყიდა და დავიწყე მოკლედ ამ კურსის სწავლა და როგორც კი დავიწყე ამ თემის სწავლა და აი პირველივე თემა, პირველივე ტექნიკა როგორც კი გამოვიყენე და გამოვცადე საკუთარ თავზე, იქ მივხვდი, რომ რეალურად თურმე არსებობს ისეთი რაღაცეები, რასაც არ გვასწავლიან არც სკოლაში, არ გვასწავლიან არც უნივერსიტეტში სამწუხაროდ და ამ რაღაცებს მართლა შეუძლია, რომ რადიკალურად შეცვალოს შენი გონებრივი შესაძლებლობები, შენი მეხსიერება უკეთესობისკენ და რაც მთავარია, შეცვალოს სწავლისადმი დამოკიდებულება ადამიანის. ამის შემდეგ სიღრმისეულად ჩავუყევი ამ თემებს, რაღაცები ვისწავლე, ბევრი რაღაც საკუთარ თავზე პრაქტიკაში გამოვცადე და ამის შემდეგ რაც გავაკეთე იყო, რომ ვნახე უბრალოდ საქართველოში ვინმე თუ საუბრობდა საერთოდ ამ თემაზე და აღმოვაჩინე, რომ ბევრი არ იყო ისეთი ადამიანი, ვინც ამ თემაზე საუბრობდა საქართველოში ესე ხმამაღლა და ამიტომ გადავწყვიტე დამეფუძნებინა პირველი მეხსიერების აკადემია და 2017 წლიდან მოყოლებული უკვე მოკლედ სხვადასხვა მიმართულებით საქმიანობ ძალიან აქტიურად. ზოგადად გვაქვს ტრენინგების მიმართულება, საჯარო ლექციები, ესე ვებინარები, მასტერკლასები, ასე შემდეგ. 30-ზე მეტი კურსის ჩატარება მოვასწავლით, ერთთვიანი პრაქტიკული კურსი გვაქვს, გახდი სუპერმეხსიერების მქონე ადამიანი, უკვე 10 ნაკადი გვაქვს ჩატარებული და ძალიან ისეთი აქტიურად ჩაერთვენ ადამიანებიც. YouTube-ზე გავაკეთეთ ვიდეობლოგი და ბევრი ვიდეო მართალია არ გვიდევს, მაგრამ რაც არის შეგიძლიათ რომ გადახვიდეთ მეხსიერების აკადემია მოძრაობით YouTube-ზე და უყუროთ. და ძალიან საინტერესო მიმართულება, რომელიც საქართველოში ჯერჯერობით არც ახლა ისეთ პოპულარული, მაგრამ პირველები პრინციპში ჩვენ ვიყავით, ვინც შემოიტანა საქართველოში მეხსიერების ჩემპიონატების მიმართულება. და ეს მეხსიერების ჩემპიონატები ისეთი თემაა, რომ მსოფლიოში, მაგალითად ამერიკაში, გერმანიაში, ინგლისში ძალიან პოპულარულია. და წარმოიდგინეთ, არსებობენ ადამიანები, ვინც მთელი ცხოვრება თავის დროის უმეტესობას ატარებენ იმაში, რომ ივარჯიშონ რაღაცების დამახსოვრებაში, რა, როგორც ფეხბურთელები ვარჯიშობენ რაღაც აქტიურად და მთელი თავისი დროით და ენერგიით იმაში, რომ წავიდნენ და მე ჩემპიონატებზე იასპარეზონ და თამაშები მოიგონ და თასები ჩამოიტანონ, ისე არიან ადამიანები, მეხსიერების ათლეტები, ვინც ვარჯიშობენ სხვადასხვა ტიპის ინფორმაციის დამახსოვრებაზე და შემდეგ იღებენ ჩემპიონატებზე მონაწილეობას და რაც ყველაზე საინტერესოა, ნებისმიერ, აი მაგალითად რო ავიღოთ ხა ერთი გერმანელი არის, რომელიც მსოფლიო რეკორდსმენია არეული კარტის დასტის დამახსოვრებაში. და დრო არეული აი 54 კარტის დამახსოვრების დრო არის 21 წამი, წარმოიდგინეთ რამდენად არანორმალური შედეგია, ხო? ანუ ვიღაცამ რო კითხოთ ახლა თქვენ შეძლებთ თუ არა არეული კარტის დასტის საერთოდ დამახსოვრებას არათუ 30 წამში და 21 წამში, ბევრი თქვენგანი ალბათ გასცემს პასუხს, რომ არა, ამას ჭირდება რაღაცა განსაკუთრებული ნიჭი. მაგრამ რაც ყველაზე საინტერესოა, აი თქვენს რო გადახედოთ, ხო ინტერნეტში მარტივად შეგიძლიათ მოიძიოთ. მეხსიერების ათლეტები, ადამიანები, რომლებიც არანორმალური რაოდენობის ინფორმაციის დამახსოვრებას ახერხებენ
ძალიან მცირე დროში პირველი რაც სამი არის ის, რომ ამ ყველაფერში არაფერ შუაში არ არის აქ საერთოდ ნიჭი. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რომ იყენებდე სწორ მიდგომას, სწორ მეთოდს და ვარჯიშობდე რაც შეიძლება ბევრს. და რაც თავარია, ყველა ადამიანს შეუძლია გააკეთოს ეს. ეს ყველაფერი მე საკუთარ თავზე გამოვცადე და ძალიან ბევრმა ჩვენმა მონაწილეებმაც მათ შორის საკუთარ თავზე გამოსცადა და თქვენს მგონია, რომ მალე შემოვერთდებით ამ საზოგადოებას. ხო, მეხსიერების ჩემპიონატი ჩავატარეთ ბოლოს შარშან დეკემბერში და ჩვენი კურსის მონაწილე იყო მე-11 კლასელი არის სერაფიმე, არც შეიძლება გვესწრება კიდევაც. და მოკლედ ჩვენი კურსის მონაწილემ გაიმარჯვა მეხსიერების ჩემპიონატზე. ესეც ერთ-ერთი სამყარო. ხო, დღეს ახლა რაზე ვისაუბრებთ ზოგადად რო გითხრათ, წარმოდგენა რო შეიქმნათ, რა თემებზე ვიქნება საუბარი, ანუ თავიდან ვისაუბრებთ უბრალოდ რატომ არის სწავლა მნიშვნელოვანი უნარი, მე ვისაუბრებთ იმაზე, როგორ იმახსოვრებს რეალურად ადამიანის ტვინი და როგორ გვასწავლიან ამას სკოლაში, უნივერსიტეტში და რა ჩვევები გვაქვს, არასწორი ჩვევები, არაჯანსაღი ჩვევები ამ მიმართულებით. მე ჩავატარებ პატარა ექსპერიმენტს და ვნახავთ, რამდენად ძლიერია წარმოსახვა, რამდენად კარგად მუშაობს ადამიანის ტვინი და აღიქვამს წარმოსახვის შემთხვევაში. მოკლედ ვიტყვით მე რა შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ ეს უნარი და ბოლოს გვექნება საშუალება რომ დასვათ კითხვები და ვეცდები მაქსიმალურად ამოწუროთ ვიპასუხოთ ყველა კითხვაზე. ოკეი, აქამდე რაც ვისაუბრე, ყველაფერი ტექნიკურად, შინაარსობრივად ხო ყველაფერი კარგად არის? ძალიან კარგი. ოკეი. რატომ არის სწავლა ყველაზე მნიშვნელოვანი უნარი? მოდი სანამ იმაზე ვისაუბრებდეთ, ეს უნარი საერთოდ მნიშვნელოვანია თუ არა, მინდა აქცენტი გააკეთოთ ერთ რაღაცაზე, რომ სწავლა არის უნარი. და არა მაინც და მაინც პროცესი, იმიტომ რომ ზოგადად რო დააკვირდით, რა არის უნარები, ხო, მაგალითად ველოსიპედის ტარების უნარი, რაღაცა უცხო ენაზე, ინგლისურ ენაზე საუბრის უნარი, ხო? სხვადასხვა უნარები გვაქვს ადამიანებს, ხო და ბავშვობიდან ვიყალიბდება სხვადასხვა უნარები, ხო? და მათ შორის სწავლის უნარი არის ერთ-ერთი უნარი, რომელიც ვიყალიბდება ბავშვობიდან, ხო? პირველი კლასიდან ძირითადად, როდესაც ბავშვი შედის სკოლაში, ასწავლიან რაღაცებს, ხო? ანუ ეუბნებიან, ეს უნდა ისწავლო, მაგრამ არ ეუბნებიან როგორ უნდა ისწავლოს, ხო? ანუ სკოლაში მე ძალიან კარგად ვიცოდი და სკოლის მასწავლებლები ან თუნდაც უნივერსიტეტის სტუდენტები თუ ხართ, ყველამ კარგად იცით რა გაქვს სასწავლი, ხო? ანუ სახლში რომ მიხვალ, 13-სადინო გაქვს, პირობითად ფიზიკა, ქიმია, მათემატიკა, ან რაღაცა ეკონომიკა, კანონები გაქვს სასწავლი, არ აქვს მნიშვნელობა, იცი რა გაქვს სასწავლი. ყველა გეუბნება რა უნდა ისწავლო, მაგრამ არავინ გეუბნება როგორ უნდა ისწავლო, ხო? მეთოდოლოგიას ამას ნაკლებად გვასწავლიან და თუ გვასწავლიან კიდე არასწორ მეთოდებს გვასწავლიან, რაზეც ცოტა ხანში ვისაუბრებთ. მაგრამ მინდა რომ ცოტა წინათაობის ხალხი გიორგი უფრო დიდია ასაკით ჩემზე ვიცი და ხო, მაღლაფერით. და აი გეცოდინებათ კარგად მე-20 საუკუნეში ინფორმაციის მიღების თვალსაზრისით რა სიტუაცია იყო, ხო? მაშინ როცა არ არსებობდა ინტერნეტი, ხო? ამ ადამიანებისთვის, ამ წინას ჩვენი მშობლებისთვის ძირითადად და იმ თაობის ხალხისთვის ინფორმაციის მიღების ძირითადი წყარო იყო წიგნები, თავიანთი ლექტორები, მასწავლებლები, კონსპექტები და ასე შემდეგ, ხო? ესეთი შეზღუდული წყარო ჰქონდათ ამ ადამიანებს ინფორმაციის მისაღებად, მაგრამ რაც უფრო განვითარდა სამყარო და გადმოვიდა 21 საუკუნეში ინტერნეტი უკვე ფაქტობრივად მთელ მსოფლიოს მოედო და ყველა იყენებს, რადიკალურად არის შეცვლილი ინფორმაციის მიღების და სწავლის შესაძლებლობები, ხო? ანუ მარტო აი რა ვიცი, ახლა მით უმეტეს ეს კორონავირუსი რო აქტუალური გახდა, იმის მერე კიდევ უფრო აქტუალური გახდა ონლაინ კურსების პლატფორმები და საერთოდ უფასოდ ნებისმიერ ადამიანს, რა ვიცი, რაღაცა ხაშურში შეიძლება იჯდე, კომპიუტერი ქონდეს, ინტერნეტით და ჰარვარდის უნივერსიტეტის ლექციებს ესწრებოდე და საბოლოო ჯამში შეიძლება ჰარვარდის დიპლომის გამოიტანო, ხო? შეხვალ რაღაცა ონლაინ კურსების საიტზე და შეგიძლია ნებისმიერი თემა ისწავლო, რა ვიცი, დაწყებული ცხენოსნობით დამთავრებული პროგრამირებით, ხო? ანუ გვაქვს უამრავი შესაძლებლობა, რომ ავითვისოთ ახალი უნარები, ხო? მივიღოთ ახალი ინფორმაცია, ვისწავლოთ ახალი რაღაცეები. და სამყარო ვითარდება, რო შევხედოთ ამ სამყაროს განვითარების გზას, სამყარო ვითარდება, მაგრამ არ იცვლება ის გზები და ის მეთოდები,
როგორც ჩვენ ვსწავლობთ და ვიმახსოვრებთ რაღაცებს, ხო, როგორც ვსწავლობდით რაღაცა 50 წლის წინ, ისე ვსწავლობთ ეხლაც, ხო ესეა და იმ გზებით ვსწავლობთ ეხლაც. ამისი ძალიან ნათელი მაგალითია სკოლა. და რა ხდება ახლა სკოლაში. რა თქმა უნდა, ეს ახლა რასაც ვაუბრობ სკოლებზე ნეგატიურ კონტექსტში არ ეხება ყველა სკოლას, ბუნებრივია. და არის ბევრი სკოლა, რომელიც მე ვიცი და ძალიან ისეთ ჯანსაღ მეთოდებს იყენებენ, ხო? მაგრამ ძირითადად განათლების სისტემა არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად მთელ მსოფლიოში არ აქცევს ყურადღებას რატომღაც ამ ფაქტორს, ხო? ანუ ბავშვებს ძირითადად და შვილები თუ ყავთ თქვენთან თუ რო გაიხსენოთ თქვენი ბავშვობა და სკოლის პერიოდი, უმეტესობა სკოლის მოსწავლეებისას ეზარება მეცადინეობა. მე პირადად, აი რო ვიხსენებ ახლა, ძალიან მეზარებოდა ხოლმე სწავლა და მეცადინეობა და მეხუთე კლასში ვიყავი, რაღაცა ინგლისურის მოთხრობას ვსწავლობდი და ძალიან კარგად მახსოვს, აი ორ გვერდს როგორ ვიზეპირებდი საათობით და მე დედაჩემი გაყოთილს ვიბარებდა ხოლმე და გავიდოდი ხოლმე ჩასაბარებლად, იქ დაზეპირებულში ერთი სიტყვა რო დაგავიწყდება, მე უკვე გერევა მთელის და არიც გაყოთილი, მე შებრუნდი დაჯექი თავიდან გააგზავნეს და საბოლოო ჯამში ეს პროცესი ჩემთვის იყო რა, რომ ერთი რომ მოსაბეზრებელი იყო, იმიტომ რომ რაღაცას ვიზეპირებდი და არ იყო საინტერესო პროცესი და სახალისო პროცესი, მეორე იყო რთული პროცესი, რადგან საათები მჭირდებოდა რაღაცა მარტივი ინფორმაციის სასწავლად და საბოლოო ჯამში არც მამახსოვრდებოდა გრძელვადიანად, მაგალითად ისტორია ჩავაბარე და რო ვიხსენებ ახლა საკმაოდ კარგი ფულა ავიღე და მიუხედავად ამისა მაინც 80% რა ვისწავლე ისტორიაში აბიტურიენტობის დროს აღარ მახსოვს ფაქტიურად და რაში რისთვის ვისწავლე მაშინ, ხო? და ეს სკოლის მაგალითი არის ძალიან კარგი მაგალითი, ხო? როგორც არ იცვლება მე-20 საუკუნეში არის სკოლის ფორმა მოყვანილი, ხო? და 21 საუკუნეში სკოლის ფორმა, როგორც არ იცვლება სკოლის ფორმა, ხშირ შემთხვევაში ისე არ იცვლება ის შინაარსი, როგორც ჩვენ ბავშვებს ვასწავლით და როგორც ვეუბნებით, რომ ისწავლოთ, ხო? და რას გულისხმობ ახლა ამ მიდგომებში და მეთოდებში. მაგალითად, ახლა მე მეუბნებოდა ჩემი ინგლისურის მასწავლებელი ყოველთვის იმას მეუბნებოდა, რომ თუ გინდა უცხო სიტყვის სწავლა და დამახსოვრება, უნდა გამოწერო 25 ხაზზე და რაღაცა რობოტივით გამეორების მეთოდით უნდა დაიმახსოვრო, ხო? რაღაც table თუ გინდა დაიმახსოვრო, უნდა გამოწერო ეს table ჯერ რაღაცა რამდენიღაც ხაზზე და მე table და იზეპირო და ესე დაგამახსოვრდება ოდესღაც, ხო? კი ბატონო, დაგამახსოვრდება, მაგრამ რაც ჩამოვთვალე წერან, ზუსტად ის პრობლემები აქვს ამ დაზეპირების მეთოდს. პირველი, რო შევაჯამოთ, პრობლემა არის ის, რომ არის ძალიან მოსაბეზრებელი და არ არის სახალისო და საინტერესო, იმიტომ რომ რობოტივით რაღაცას რუტინულად აკეთებ. მეორე არის დამღლელი და მესამე რაც ყველაზე მთავარი არის უშედეგო. ანუ ვიზეპირებ რაღაცას, მაგრამ მალე მავიწყდება. და მალე რომ მავიწყდება, მე მგონია რომ ჩემი პრობლემაა რეალურად ეს, იმიტომ რომ ან მე ვარ უნიჭო, ან სუდი მეხსიერება მაქვს, ან რა ვიცი, რაღაცა არ მივარგარა. ეხლა მე სულ მჯეროდა მაგალითად, რომ მათემატიკაში ვიყავი უნიჭო. და ამიტომ პრაქტიკულად ხელი მქონდა აღებული მათემატიკის სწავლაზე, იმიტომ რომ ეს სტერეოტიპი მქონდა საკუთარ თავზე, რომ დებილი ვარ, რა მათემატიკაში არაფერი არ გამოვა ჩემთან და ვაწვევდი ჰუმანიტარულ საგნებს. მე გვიან ამოვაჩინე, რომ ესე არ იყო, მაგრამ კაი დროსი. საბოლოო ჯამში ეს ამას მივყავართ იქამდე, რომ კარგავთ სწავლის мотиваციას და სწავლა მეცადინეობა უკვე ჩვენთვის ხდება რაღაცა საშინელება რა, ანუ მოსაბეზრებელი პროცესი და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ თავიდან ავირიდოთ, ხო? და თუ დააკვირდებით ახლა ბავშვებს, არ ეზარებათ რა, თამაში ეზარება რომელიმე ბავშვი, მე არ მეგულები, მაგალითად ბავშვი, რომელსაც თამაში ეზარება, ხო? მაგრამ ეზარებათ სწავლა. განსხვავება მარტივია. ეზარებათ სწავლა, იმიტომ რომ სწავლა არის მოსაბეზრებელი და უინტერესო და თამაში არის სახალისო და საინტერესო პროცესი, ხო? და საბოლოო ჯამში შესაძლებელია, რომ სწავლაც გავხადოთ საინტერესო და სახალისო პროცესი ჩვენთვისაც, ბავშვებისთვისაც, სკოლის მოსწავლეებისთვისაც და ამ სკოლის მოსწავლეებზე უბრალოდ იმიტომ ვაკეთებ ამ ხელა აქცენტს, რომ რეალურად ამ ასაკში იწყება ადამიანის ჩამოყალიბება, ხო? სწავლის, დამახსოვრების, ათვისების უნარების ჩამოყალიბება და ეს უნარები უმეტესობა ჩვენგანს არასწორად აქვს ჩამოყალიბებული და საბოლოო ჯამში მე უკვე რთულია ამ არასწორად ჩამოყალიბებული უნარებიდან რაღაცა სწორ და ჯანსაღ ჩვევებზე გადასვლა. ხო, აი როგორც სიგარეტის მოწევა არის, მაგალითად
არაჯანსაღი ჩვევა, ისე არის დაზეპირებით დამახსოვრება, ჩემი აზრით არაჯანსაღი ჩვევა. და როგორც რამდენად რთულია მე სიგარეტისთვის თავის დანებება პირობითად, იმდენად რთულია უკვე ამ დაზეპირების მეთოდის ამოღება და სხვა მეთოდებით ჩანაცვლება. კარგი, ხო, დაზეპირება არ მუშაობს, კი ბატონო, ვამბობთ, უფრო სწორედ კი მუშაობს, მაგრამ ძალიან ბევრი მინუსები აქვს, მაგრამ მაშინ გითხავთ, ხო, აბა მაშინ რა მუშაობს, თუ დაზეპირება არა. რამდენიმე ფაქტორი არის, რაც საჭიროა, რომ ეფექტიანად დავიმახსოვროთ და ვისწავლოთ რაღაცეები და ძირითადად ორ ფაქტორს გამოვყოთ დღეს და ამ ორ ფაქტორზე ვისაუბროთ. პირველი ფაქტორი არის ვიზუალიზაცია, ანუ წარმოსახვა. როცა ვამბობ წარმოსახვას გულისხმობ, აი რეალურად ეხლა რო გთხოვოთ, რომ დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ ლიმონი. აი წარმოიდგინეთ აბა ლიმონი. ცა ლიმონი დაინახეთ, ხო რა, ზოგმა მწვანე ლიმონი დაინახა, ზოგმა ყვითელი ლიმონი დაინახა, ეხლა გაჭერით ლიმონი. ოღონდ აი დაინახეთ რეალურად როგორ ჭრით ლიმონს თქვენ თვითონ. გაჭერით ლიმონი და თუ გინდათ გემოც გაუსინდეთ. შეიძლება ახლა ვიღაცებმა სიმჟავეც იგრძენით პირში, კარგად თუ წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი. აი ეს არის წარმოსახვა, როცა საუბრობ წარმოსახვაზე, ხო? რომ დეტალურად კარგად უნდა დაინახო რაღაცა, რის წარმოსახვასაც აპიტ, ხო და რასაც წარმოიდგინეთ. ეხლა რო არ დავიწყო ფსიქოლოგიაში ცოტა ვინც ჩახედულები ხართ, გეცოდინებათ ზოგადად წარმოსახვის ძალა რამხელაა და მე ბოლოსკენ შეგვიძლია ამ თემაზე კიდევ უფრო დეტალურად გავაგზავნოთ და ვისაუბროთ. მაგრამ ესე სიტყვიერად რო არ ვცადო, ეხლა დარწმუნება თქვენი რომ აი კარგია წარმოსახვა და ამ შემდეგ, მოდი ჩავატაროთ პატარა ექსპერიმენტი. ეხლა ეკრანზე გამოჩნდება ტექსტი, ერთი გვერდი ტექსტი იქნება და გამოჩნდება ოღონდ ძალიან მალე გაქრება. ანუ ერთი წამით დაგანახებთ ტექსტს და მე ისევ გავაქრობ. და იცადეთ რომ აი რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია გამოიტანოთ ამ ტექსტიდან. რა შეიძლება მეტი წაიკითხოთ და შინაარსი გაიგოთ. ოღონდ არ დასკრინოთ. ერთ წამში ეცადეთ რომ რაღაცა ინფორმაცია გამოიტანოთ. აი მოიმზადეთ აბა. ოკეი. კარგი, დაინახეთ ტექსტი? დაინახეთ. კი, ოღონდ როგორც სურათი ისე კი. ხო, ტექსტი, ნუ რამე წაიკითხეთ? სასახლე. სასახლე, ოკეი, შინაარსი თუ გაიგეთ. შინაარს რაღაც გეკითხებით, ხო ეხლა რას გაიგეთ? სიახლეებზე ყველაფერი ახალი კარგად დავიწყებული ძველიაო. კი ბატონო, მაგრამ ძალიან დიდი ალბათობით ტექსტის შინაარსის გაგება გაგიჭირდებოდა თან საერთოდ ვერ გაიგებთ. ხო, იმიტომ ერთი წამის განახლება ტექსტიდან შინაარსის გამოტანა ძალიან რთულია. მოდი ახლა იგივე ვცადოთ სურათზე. ანუ ერთი წამით ახლა გამოჩნდება ეკრანზე სურათი და იცადეთ რომ რა შეიძლება მეტი ინფორმაცია გამოიტანოთ ამ სურათით. მოიმზადეთ? კარგი. აბა, სურათის შემთხვევაში საერთოდ წამი იყო? რაღაც ხალხი დავინახე. რაღაც გოგობიჭები. არა ბავშვები არ ვიცი. პატარა ბავშვები და რაღაც დროშა კიდე. რისი დროშა იყო, აბა თუ ვინმე დაინახეთ? ამერიკის? ამერიკის დროშა იყო. ოკეი, სად ხდებოდა მოქმედება? ამერიკაში. რა დღე იყო მაგას ხოლმე? 4 ივლისი? 4 ივლისი. ანუ მარტივად რო ვთქვა, არა, მართლა 4 ივლისის ფოტოა. მარტივად რო ვთქვა, ან ერთი წამით დანახული სურათიდან შეძელით რომ დაგენახათ რა ვინ იყო სურათზე, რა ხდებოდა, განწყობა როგორი იყო, ფერები როგორი იყო, ვინი ბავშვები იდნენ, რა დღე იყო, სად რომელ ქვეყანაში და ასე შემდეგ. ხო, ანუ ერთი წამით დანახული სურათის 80-90% აღიქვით და დიდი ალბათობით ცოტა მეტი დიდი ხანის დაგამახსოვრდებათ, ხო? მაგრამ ტექსტის შემთხვევაში ვერაფერი ვერ გაიგეთ და ვერაფერი შინაარსი ვერ გამოიტანეთ, ხო ესეა? და ზუსტად აი როგორც ახლა მე თქვენ დაგანახეთ ეს ტექსტი და თქვენ აბა რანაირად უნდა
გავიგო ეხლა და შინ არს გამოვიტანო ამ ერთ წამით დანახული ტექსტიდან, აი ზუსტად ეგრე ვაწვალებთ ჩვენს მეხსიერებას და ჩვენ გონებას, როცა ვცდილობთ, რომ რაღაცეები დაზეპირებით დავიმახსოვროთ, ხო? და ეს არის ძალიან მარტივი მაგალითი იმისი, თუ რამდენად ეფექტური არის წარმოსახვა და ზოგადად ინფორმაციის ვიზუალურად გადაღწევა, განსხვავებით ტვინისთვის რაღაცა უინტერესო, მშრალი და მოსაბეზრებელი ინფორმაციის მიწოდებისგან, ხო? მარტივად რო ვთქვათ, რატომ უნდა მოგიყვეთ მე თქვენ როგორი არის სურათი, როცა შემიძლია პირდაპირ ეს სურათი განახოთ, ხო? ანუ რატომ უნდა მოუყვეთ twins რაღაცა ინფორმაცია, როცა შეგვიძლია რომ პირდაპირ სურათებად ვანახოთ ეს ინფორმაცია, ხო? და ჩვენი ადამიანის მეხსიერებაც ზოგადად თუ დააკვირდებით, სურათებად არის, ვიზუალებად არის მოწყობილი, ხო? აი როცა რაღაცა მარტივი ტესტი არის ამის, როცა რაღაცა გახსენდებთ, რა თქვენი წარსული მოგონებებიდან. არასდროს რაციონალურად არ გახსენდებთ, ხო? ანუ რაღაცა სიუჟეტებად, სურათებად გახსენდებათ, ხო? სად როდის რა მოხდა, ხო? ესეც ძალიან კარგი ინდიკატორია იმისი, რომ დავიჯეროთ, რომ ვიზუალური მეხსიერება ბევრად უფრო ძლიერია ვიდრე სხვა დანარჩენი. მეორე ფაქტორი, პირველი არის ვიზუალიზაცია, წარმოსახვა, ანუ twinისთვის უინტერესო მშრალი ინფორმაციის სახალისო სურათებად გადაქცევა და შემდეგ ამისი წარმოდგენა და მეორე ფაქტორი დამახსოვრების არის ახალი ინფორმაციის ძველ უკვე არსებულ ცოდნასთან და გამოცდილებასთან დაკავშირება. და აი აქ თვალის გვერდით რო სურათია, ტვინის სურათი რომ არის, ალბათ ხედავთ, აქ უბრალოდ ვერ დავამუღავე. ეს რაღაცა ლაზერის შესაძლებლობა აქვს და საიდან კეთდება, არ ვიცი. კაი, გვერდზე აი პატარა ტვინის სურათი რომ არის, იქ მინიშნებული არის ტვინის ერთ-ერთი ნაწილი, რომელსაც ქვია ჰიპოკამპუსი. და რას აკეთებს ეს ჰიპოკამპუსი? ახლა ბევრი ფუნქცია აქვს, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია არის ინფორმაციის შენახვა არ შენახვა. როდესაც შენ ცდილობ რომ რაღაცა ახალი ინფორმაცია ისწავლო და ახალი ინფორმაცია დაიმახსოვრო, ეს შენი ჰიპოკამპუსი წვეთს გადაიტანოს თუ არა ახალი მიღებული ინფორმაცია გრძელვადიან მეხსიერებაში. და საინტერესოა ალბათ რა კრიტერიუმით წვეთს ახლა ჰიპოკამპუსი შეინახოს თუ არა ინფორმაცია. ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი ამ შემთხვევაში არის ინფორმაციის რელევანტურობა. ანუ შენ twin თუ ხედავს რომ ის ინფორმაცია რის სწავლასაც შენ ცდილობ, რის დამახსოვრებასაც შენ ცდილობ, კავშირშია უკვე არსებულ ცოდნასთან და გამოცდილებასთან, უფრო დიდი ალბათობაა იმისი, რომ ჩათვალოს twin-მა, რომ ეს ინფორმაცია არის მნიშვნელოვანი შენთვის დასამახსოვრებლად და გადაიტანოს გრძელვადიან მეხსიერებაში, ხო? მაგალითად რო ავიღოთ ახლა აი რა ჩვენი სახლი, რომ წარმოვიდგინოთ, რომ თქვენი სახლი, ხო, თქვენი ოფისი, თქვენი სკოლა, უნივერსიტეტი, ნებისმიერი ადგილი, აი თქვენი მეგობრის სახლი თუნდაც, ხო? ეს ადგილები ძალიან კარგად გახსოვთ ყველას, ხო? ანუ რო დახუჭოთ თვალები, მარტივად შეგიძლიათ ახლა იმოგზაუროთ თქვენ სახლში ზედმეტი ძალისხმევის გარეშე, ხო? და თან რაც ყველაზე საინტერესოა, არასდროს არ გიცდიათ, რომ დაგემახსოვრებინათ მაგალითად სად გიდევთ სახლში კბილის ჯაგრისი, ხო? ან რა ვიცი, თუნდაც რაც 5 წლის წინ სადღაც სასტუმროში რო გაჩერდით, არ შესულხართ და არ დაგიწყიათ, რომ აი ახლა ეს ოთახი უნდა დავიმახსოვრო, ან მაგი დაახდევს და ის იქდევს და ის ახდევს, მაგრამ მაინც გახსოვთ, ხო, მიუხედავად ამისა. ამისი მარტივი ახსნა არის ის, რომ ორი ახსნა აქვს ძირითადად. პირველი ახსნა არის ის, რომ ჩვენი პრეისტორიული ხანის ადამიანები გამოქვაბულებში რომ ცხოვრობდნენ და გადიოდნენ ამ გამოქვაბულებიდან ტყეში თუ სადაც მიდიოდნენ სანადიროს და მე თავისი ოჯახებისთვის მიქონდათ საკვები. ამ ადამიანებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი იყო ადგილების ან ლოკაციების დამახსოვრება, რადგან არ ქონდათ GPS-ი და რუკა მაშინ და თუ გავიდოდნენ და ადგილი არ ემახსოვრებოდა, შესაბამისად დაიკარგებოდნენ, ამიტომ ადამიანს მილიონობით წლის განმავლობაში ეს ლოკაციების დამახსოვრება ჩამოუყალიბდა უკვე რაღაცა შავ ინსტინქტად და დღემდე მოყვება ეს ყველაფერი. ერთი მიზეზი ეს არის იმისი, რატომაც შენობები და ადგილები ძალიან კარგად გვახსოვს ზედმეტი ძალისხმევის გარეშე და მეორე მიზეზი არის ისევ ეს ჩვენი ჰიპოკამპუსი. 10 წლის წინ სადღაცა სასტუმროში რო გავჩერდი მე მაგალითად, კიდე კარგად მახსოვს იმ სასტუმროს ოთახის განლაგება და ყველა დეტალი სად როგორ იყო. იმ მიზეზით, რომ
ადგილები, შენობები, სახლები დაკავშირებულია რაღაც მოგონებებთან, ხო, რაღაც ემოციებთან. და შესაბამისად ჩემი ტიმი თვლის, რომ ამ ადგილების დამახსოვრება არის მნიშვნელოვანი და არასოდეს არ ივიწყებს, ხო? ეხლა ჩვენ ვიცით, რომ წარმოსა ორი ფაქტორი აქვს, ხო? პირველი არის წარმოსახვა, მეორე არის ის, რომ გრძელვადიანი დამახსოვრებისთვის twin სჭირდება ახალი ინფორმაციის უკვე არსებულთან კავშირი და ისიც ვიცით, რომ შენობები ძალიან კარგად გვახსოვს, მაგალითად ჩვენი სახლი ძალიან კარგად გვახსოვს და მოდი ახლა როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ეს ყველაფერი ჩვენ სასარგებლოდ და როგორ შეიძლება ეს ორი რაღაც ერთმანეთთან დავუკავშიროთ, ხო? ამაზე ძალიან კარგად ცემს პასუხს მეხსიერების სასახლის მეთოდი, რომელიც მარტივად რო აგიხსნათ, გულისხმობს ესეთ რაღაცას, რომ ის ინფორმაცია, რისი დამახსოვრებაც გინდა, მაგალითად, უცხო სიტყვები, მაგალითად, რა ვიცი, თარიღები, ისტორიული და ასე შემდეგ, ხო, ნებისმიერი ინფორმაცია. პირველ რიგში უნდა გადავაქციოთ სურათებად, ანუ ვიზუალურ ინფორმაციად და ეს ვიზუალური ინფორმაცია უკვე დავალაგოთ ჩვენს მეხსიერების სასახლეში, ხო? დავალაგოთ მაგალითად, რა ვიცი, ჩვენს საძინებელში, ჩვენს სასტუმრო ოთახში და ასე შემდეგ. ილუსტრაციისთვის, მარტივად უფრო კარგად გასაგები რომ იყოს, შემიძლია რომ ერთი ვიდეოც გაჩვენოთ მეხსიერების სასახლეზე. ეხლა გავაზიარებ იმ ვიდეოს და ხმაც წესით უნდა გაიგოთ კომპიუტერში. გამოგიჩნდათ ვიდეო? ვიდეო გამოგიჩნდათ. ძალიან კარგი. This is my memory palace. კაი, ჩავრთავ ეხლა და თან მითხარით ხმა თუ გესმით ამ ვიდეოს. By putting images inside this გესმით? კი. ძალიან კარგი. ოკეი. პატარა ვიდეოა, ვუყუროთ და ნახეთ, აი, კარგი ილუსტრაციაა, მოკლედ მეხსიერების სასახლე როგორ მუშაობს ამ ყველაფერს. დავიწყოთ. space, I can memorize huge quantities of information. 10 decks of shuffled playing cards, lists of hundreds of random words, entire poems, and the first 100 digits of pi. I'm going to show you how the memory palace works so that you can memorize the first 100 digits of pi. So you can't just memorize 100 digits of a random number. Most of us are just not going to be able to do that. The technique that I use is called the major system. So using this code, you can convert any number into a word and then into an image that you can visualize in your memory palace. 41. 4 is an R, 1 is a T or a D. Could be RT, rat. 5272. Lincoln. 820271001427, 8239407232033127. So what we're going to do with pi is break this number up into 3-digit chunks and come up with a unique image for each chunk. 141, could be a druid. 592, a Libyan, like somebody from Libya. Maybe it's Muammar Gaddafi. 653, could be somebody shouting, Shalom! So basically, these 33 images are the first 100 digits of pi. Now let's go to my memory palace. So now I picture myself standing outside the memory palace, and there's the druid chilling on the front lawn. And then I walk through the door into the house, into a living room, and there's Gaddafi sitting on the yellow sofa. Right next to him, a little midget shouting, Shalom. We turn the corner of the coffee table, and there is a wolf peeing on the nice laminate floor. Right above him, there is a picture going kaboom! And then just beneath that is a nymph, 238, sitting cross-legged on the floor. We're passing from the living room into the bedroom, and right there on the left, 462, a Russian doll. Next to the Russian doll, piping hot falafel filled with shawarma. On the bed, MFM, male, female, male, pornographic scene. And hanging from the wall, big, bony kneecap. And then I walk into the bathroom. It's a beautiful bathroom. There's Wilson, the volleyball from Castaway. He's sitting on the toilet. Inside the shower is going to be Michelle Pfeiffer. Then on a coffee table, a little bathroom reading, top, a book. And then 169 on the wall, a Toshiba logo. Next to that, 399, male pattern baldness. I walk into the kitchen and there's Michael Jackson moonwalking across the laminate floor. Next to him, a humming diesel motor. And then on the wall, there are these phones that are buzzing, and in front of them, a baker. I can smell the bread baking in the oven. And in front of him is a barrier
going to lift up that barrier and walk into the hallway. It's Muammar Gaddafi again. And behind him, a Lucha Libre mask. A pair of red high-heeled leather dominatrix boots, a horseshoe, a no fishing sign, an unsafe sign, a big bottle of cheap Popov vodka, and there I see an ocean view. And then I walk outside of the house into the backyard. It's summer. And behind that, a funnel. And Helen Mirren. And then 117, a fish riding a bicycle. I don't know, because that's idiotic. 067, Pat Sajak, the host from Wheel of Fortune. And that's my memory palace. That's how I visualize the first 100 digits of pi. Okay, so now let's see if I can actually do this. 3.14155996867. I just did it. კარგი, ვინც ინგლისურიდან ვერ გაიგეთ, რა ხდებოდა ამ ვიდეოში? გეტყვით ზოგადად მოგიყვებით რაზეც იყო. ესე იგი ეს ვიდეო იყო მოკლედ ილუსტრაცია იმისა, თუ როგორ მუშაობს მეხსიერების სასახლე. რეალურად ეს თქვენ რაც ნახეთ ხო რიცხვების დამახსოვრების ერთ-ერთი ტექნიკა, რის მიხედვითაც თითოეულ ციფრს 0-დან 9-ის ჩათვლით უსაბამებთ თავის თანხმოვანს და მე ამ თანხმოვნებისგან ვაწყობთ რაღაცა სიტყვებს, არსებით სახელებს და მე ამ არსებით სახელებიდან სურათებს ვქმნით, წარმოვიდგინთ და წარმოვიდგინთ ამ ყველაფერს როგორც ვიდეოში ნახეთ ჩვენს მეხსიერების სასახლეში, ხო? ძალიან ეფექტური მეთოდია, სხვათა შორის ეს ტიპი, ჯოშუა ფოერი, იყო ჩვეულებრივი ჟურნალისტი, რა. ჟურნალისტი იყო, რომელიც გაზეთში თუ ტელევიზიაში მუშაობდა და ერთხელ მოუწია უბრალოდ სიუჟეტის გაკეთება, თუ სტატიის დაწერა მეხსიერების ჩემპიონატების შესახებ. და რომ მივიდა ადგილზე, რომ გაერკვია რა ხდებოდა, თვითონაც დაინტერესდა მოკლედ ამ თემით და დაიწყო ამ თემის შესწავლა და საბოლოო ჯამში იმდენად სიღრმისეულად წავიდა ამ მეხსიერების თემებში, რომ თვითონ გახდა ამერიკის მეხსიერების ჩემპიონი, პირველი თუ მეორე ადგილოსანი. და ეხლა მოკლედ აქტიურად არის ძალიან კაი წიგნიც აქვს სხვათა შორის დაწერილი, Moonwalking with Einstein, ესე ქვია ამ წიგნს, ქართულად სამწუხაროდ არ არის ნათარგმნი. შეგიძლიათ ინგლისურ ენაზე მოიძიოთ და წაიკითხოთ, უფასო PDF ვერსიაც არის Amazon-დან, შეგიძლიათ გამოიწეროთ. ხო, და მეხსიერების სასახლის ილუსტრაცია იყო ძალიან კარგი მოკლედ ამ ვიდეოში, როგორ უნდა წარმოვიდგინოთ, როგორ უნდა დავალაგოთ სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია, ამ შემთხვევაში რიცხვები ჩვენს მეხსიერების სასახლეში, ხო? საბოლოო ჯამში ახლა რო შევაჯამოთ, ხო? ბევრს აღარ გავაგრძელებ მე საუბარს, შევაჯამებ უბრალოდ და მე შეგვიძლია კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავიდეთ. რო შევაჯამოთ, ანუ ეფექტური დამახსოვრებისთვის რა არის საჭირო? ანუ დამახსოვრების ტექნიკები, ყველა დამახსოვრების ტექნიკა ფაქტობრივად რაზეა მორგებული? პირველი ეს არის წარმოსახვა, ვიზუალიზაცია, ანუ იმისთვის უინტერესო და მშრალი ინფორმაციის საინტერესო სახალისო გონებრივ სურათებად გარდაქმნა და მეორე ფაქტორი არის უკვე არსებული ახალი ინფორმაციის უკვე არსებულ ცოდნასთან და გამოცდილებასთან დაკავშირება. საბოლოო ჯამში ეს ორი ფაქტორი გვაძლევს იმას, რომ ყველაფერს ვიმახსოვროთ, რის დამახსოვრებას გვინდა ბევრად სწრაფად, ბევრად ხარისხიანად და რაც თავარია ეს პროცესი არის ბევრად საინტერესო, იმიტომ რომ რაღაცა არარეალური სურათების წარმოდგენა და მე რაღაც მეხსიერების სასახლეების შექმნა და დალაგება არის ბევრად საინტერესო და სახალისო პროცესი, ხო? პრინციპში სულ ეს იყო ამ პრეზენტაციის ფარგლებში რისი თქმაც მინდოდა.
უფრო დეტალურად მოკლედ სხვადასხვა ტექნიკები ჩაშლილი არის რამდენიმე ტექნიკა ჩვენი მეხსიერების აკადემიის YouTube არხზე შეგიძლიათ რომ YouTube-ზე უყუროთ ამ ვიდეოებს და დანარჩენიც ახლა რაც გაინტერესებთ შეგიძლიათ რომ თამამად დამისვათ კითხვები და მაქსიმალურად გიპასუხოთ ყველა კითხვაზე. ოკეი. მოდ დავიწყოთ კითხვებით. ვინ იქნება პირველი? ანუ მე მინდა კითხოთ. კეთი, ცოტა სუნდად მესმის შენი ხმა. ხო. ანუ გიორგი, რა ხდება ახლა? გერმანული, ინგლისური და რუსული ერთ დონეზე კარგად ვიცოდი სკოლის პერიოდში. შემდეგ რაღაც პერიოდი მხოლოდ ინგლისურთან მქონდა შეხება და შემდეგ გერმანულთან. და ეხლა ისე მოხდა, რომ სამივე ენის ფაქტიურად თავიდან სწავლა მიწყებს და სხვა ადამიანს ვესაუბრებითო იქიდან გამომდინარე, რომ არაფერი აი ფაქტებიც კი არ მახსოვს, ანუ კანონური ცხოვრებიდან და ეხლა დავიწყე გერმანული თავიდან სწავლა. და აი რა შეიძლება ამ შემთხვევაში და ან რისი ბრალი უნდა იყოს, რომ ესე მეხსიერებასთან, ანუ მხოლოდ ენა რო დამიწყებოდა შეხება რო არ მქონდა მაგას დავაბრალებდი, მაგრამ ფაქტები არ მახსოვს საკმარისად, ანუ საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტებიც ცხოვრებიდან და აი ეს მაინტერესებს. უბრალოდ რა ცოტა იკარგებოდა შენი ხმა და ხო არ გამომრჩა, რამე მოხდა და იმის მერე არ გახსოვს თუ უბრალოდ რაღაც ესე არ გახსოვს. ანუ არაფერი არ მოხდა, ისეთი რაღაც იყო სტრესები ალბათ ცხოვრებაშიც, შემდეგ ორი ბავშვი გავაჩინე, მაგრამ ანუ მაგამდეც იყო ისინი, ანუ მშობიარობას დიდად არ ვაბრალებ, ამიტომ. თან ფიზიოლოგიური იყო მშობიარობა და ამიტომ არ ვაბრალებ მშობიარობას და კიდე მაინტერესებს ახლა ინგლისურის აღდგენაც კარგ დონეზე მინდა და ერთად ორივეს შევეჭიდო თუ ეტაპობრივად როგორ მირჩევ. ოკეი. დიდი ალბათობით ნაკლებად იყენებდი ამ ენებს და ზოგადად რასაც არ იყენებ და განსაკუთრებით ენას თუ არ იყენებ, მალევე გავიწყდება. ის კი არა ხალხშობლიური ენა ავიწყდება და შენ ინგლისური და გერმანული დაგვიწყებოდა ეგ არაფერი. და ზოგადად როცა ენებზე მიდის ხოლმე საუბარი, ყოველთვის აი ყველას ვურჩევი, ხა მეც მაგალითად წლების წინ დავიწყე ესპანური ენის სწავლა. და ისე დავიწყე, რომ უბრალოდ ლამაზი ენა იყო, ესპანური სიმღერები მომწონდა და დავიწყე ესპანური ენის სწავლა და ნუ რაღაცა დრო ენერგია დავხარჯე, რა თქმა უნდა, ერთი 100%-იანი რეულიც გავავსე და საბოლოო ჯამში ახლა ერთი სიტყვაც არ მახსოვს იმ ესპანურიდან. ხო, ამიტომ პირველ რიგში შენ კითხვაზე კი ეს არ ცემს პასუხს, მაგრამ უბრალოდ გამახსენდა და მოვაყოლე. პირველ რიგში თუ რაღაცას ვსწავლობთ, თუ რაიმე ენას ვსწავლობთ განსაკუთრებით, პირველ რიგში საჭიროება უნდა დავინახოთ, რომ მე ამ ენის გამოუყენებლობამ არ მოხდეს ის, რომ რაღაცა დაგვაუწყდეს. რაც შეეხება იმას ორივე ერთად დაიწყოთ, მაგრამ ნუ მე შენ ადგილას ესე მოვიქცეოდი რა, თავი ხა მე პირადად 12 წელი პირველი კლასიდან სკოლაში ვსწავლობდი ინგლისურს. 2 წელი კიდე უნივერსიტეტში ვსწავლობდი ინგლისურს და აი როცა დამჭირდა უკვე სტუდენტი ვიყავი, რომ რაღაცა საერთაშორისო პროექტზე მოვხვდი და დამჭირდა რეალურად ინგლისური ენის გამოყენება, საუბარი და მოსმენა და სხვა რატომ უნდა ისწავლო ენა თუ არა სასაუბროდ და მოსასმენად, ხო? და მივხვდი მაშინ რომ რეალურად მე ინგლისური არ ვიცოდი, მიუხედავად იმისა რომ 14 წელი ინგლისურს სწავლობდი, ხო, წარმოიდგინე ეს 14 წელი რაღაცას სწავლობდე და საბოლოო ჯამში ვერ იყენებდე იმას პრაქტიკაში, ხო, სრული აბსურდია რა. და ინგლისური ენა რეალურად მე ვისწავლე 2 წელიწადში პრაქტიკით. და ეს რო გავაანალიზე, რომ რეალურად ესეც სულ დღეში ვიყავი ენის ამბავში, დავიწყე პირველი კითხვა დავიწყე ინგლისურ ენაზე, მერე ფილმების ყურება, ვიდეოების მოსმენა, თავიდან ძალიან ვიტანჯებოდი, მართალია, სუბტიტრები მქონდა ჩართული, რაღაცებს ვიწერდი, თარგმნიდი, მაგრამ საბოლოო ჯამში სადაც ესე მაქსიმუმ ალბათ 1 წლის განმავლობაში მივედი იქამდე, რომ ძალიან თავისუფლად ვუსმენდი, ვკითხულობ და ასე შემდეგ, ხო? ამას გავაკეთებდი შენ და განსაკუთრებით როცა ენის გახსენება გინდა, გასახსენებლად მით უმეტეს იდეალურია, რომ იმ ენაზე კითხვა დაიწყო, მოსმენა დაიწყო, წერაც თუ შესაძლებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე კარგი პრაქტიკა მაინც არის ამ ენაზე საუბარი, ხო? უშუალოდ ვიღაცას, რა ვიცი, თუნდაც სარკეში შენ თავს ესაუბრო იმ ენაზე, რის ენის სწავლას ან გახსენებას გინდა.
კიდე კაი საიტების არსებობს, სხვათა შორის ერთ-ერთი საიტი არის ისეთი italki-ია. აი დავწერე იმაში ჩატში და შეგიძლიათ რომ ნახოთ. შედიხარ მოკლედ ამ italki-ის საიტზე, მე მგონი სწორად წერ, მაგრამ Google-ში მაინც ვიცი, კი, ეს აპლიკაცია არის, ხო? ანუ აიძებ რაღაც მაქვს ტელეფონში კი. კი, ამ ახლა მოვიძიე მე და მოკლედ არიან ადამიანები, ვინც აი მე მაგალითად ქართული ენა ვიცი და ვიღაცას ქართული სწავლა უნდა და რაღაცა ფულს უხდი, ან შეიძლება რომ ისეთი ადამიანი ნახოთ, აი ვიღაცა ინგლისური ენას თუ ნახავთ, ვისაც ქართული ენის სწავლა უნდა პირობითად და ბარტერის ამბავს გააკეთონ გაცვლით ამ იმას, შეიძლება რომ უფასოთაც დაითრიოთ ვიღაცა და ესაუბროთ უბრალოდ აი თუნდაც კვირაში 1-2 საათი რომ ვიღაცას ესაუბრო იმ ენაზე რა ენაზეც გინდა გაიმჯობესო ეს უკვე დიდი შეღავათია რა და მე კიდე არის უკვე უშუალოდ უცხო სიტყვების სწავლა ხო ძალიან ბევრი მიდგომაა ზოგადად უცხო ენის სწავლის მიმართულებით მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში რომელსაც ყველაზე დიდ პრიორიტეტს ვანიჭებ და ჩემი გამოსვლებით ახლა ეს ინგლისურ ენაზე მაგალითად მუშაობს არის ის რომ აი აგროვებ ანუ ყველა ენაში მაგალითად არსებობს ისეთი სიტყვები რომელიც არის ყველაზე ხშირად გამოყენებული აი მაგალითად ჩინურში არის რაღაცა 3 თუ 4000 იეროგლიფი რომელიც ყველაზე ხშირად გამოიყენება ინგლისურშიც არის რაღაცა 1000 სიტყვა რომელიც ყველაზე ხშირად გამოიყენება ერთ-ერთი მეთოდი არის რომ ადგილა ეს სიტყვები ისწავლო დაიმახსოვრო და ამ დამახსოვრების მეთოდიც არის როგორ დაიმახსოვრო, წარმოსახვით და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე ამ სიტყვების დამახსოვრებას თან დაუშვო პრაქტიკა, საუბარი, მოსმენა, წერა, კითხვა და საბოლოო ჯამში მიხვალ იქამდე რომ ბევრად შედეგიანი იქნება ამ ენაზე მეცადინეობოთ შეიძლება რომ ეს დავუშვოთ. იმედია გავას. ნახე რა ხა გერმანულს რომ სწავლობ, ინგლისური ლექციებით სწავლობ და ანუ მე მგონია ეს მიდგომა გაამართლებს თქო ფიქრობ ანუ ინგლისურ ენაზე ახსნილს სწავლობ გერმანულს ოკეი თუ ინდონეზიაზე რო თავისუფლად გესმის ხა ჩემთვის მაგალითად ხა ინგლისური კარგად რო არ ვიცოდე უკვე ორმაგი თავსატეხი გამოვა და რატო გეტყვი იმიტომ რომ თუ ინგლისური არ ვიცი და იმენაზე სწავლობ გერმანულს რა არა გებულობ რადგან გახსენება ის იმას ეხმარება ანუ ხო იქ თუ ვებგებულობ მეორე ენაზე ვგებულობ და აი ეს გამოსავალი იყო ამ შემთხვევაში და რამდენად კარგად დამამახსოვრდება ეს მაინტერესებს და ანუ კეთი შეიძლება ერთი კითხვა დაგისვა აპოდის ვიხდი ანუ ეხლა სწავლის პროცესი თუ არის შედარებით მარტივი თუ ანუ ეხლა რთულია ენა არა მარტივია რა თქმა უნდა ბევრად მაგრამ ეს ინგლისური და გერმანული რო ერთ ზონეზე ვიცოდი მეხმარება ძალიან და ერთმანეთს ანუ ავსებს ოკეი, შენ ადგილას მე სხვა თუ უბრალოდ გაინტერესებს სხვა შემთხვევაში როგორ იქნებოდა მე მაგაზე პასუხს ვერ გაგცემ სხვა შემთხვევაში როგორ იქნებოდა საუკეთესო გამოსავალი ამისი არის რომ სხვა შემთხვევას ცადო და მე შეადარო რომელი უკეთესია და მანდიდან გამხვალ ყველაზე კარგად ჩემი აზრით სიმართლე რომ გითხრა მე ეგეთი რაღაც არ მიცდია რომ რაღაცა სხვა ენა მესწავლა კიდე სხვა უცხო ენაზე მაგრამ ერთ-ერთი მიმართულება სხვათა შორის მიმართულებით არის რომ მაგალითად ინგლისური სწავლისას ან ნებისმიერი ენის სწავლისას ხალხი თარგმნის ქართულად და მე ქართულიდან სწავლობს მაგალითად ინგლისურს ხო ან გერმანულს მაგრამ ბევრად უფრო ეფექტურია როდესაც შენ გერმანულს სწავლობ და აი გერმანული სიტყვების დეფინიციას სწავლობ თვითონ გერმანულად ახსნილს ხვდები შეიძლება შენ მაგ შესაძლებლობას კარგავ მაგ შემთხვევაში და მაგას მივაქცევდი მე შენაგდოს ყურადღებას რომ აი ეგ უფრო კაი ვარიანტი ხო არ იქნება. კარგი ანუ ბევრი გვისმენს და დაინტერესდა და ერთ რაღაცას ვიტყვი თუ შეიძლება ანუ მე კიდე ერთ მიგდემას რასაც მივაგენ და ბევრს ვკითხულობდი ამაზე სიტყვას როდესაც ვსწავლობ აუცილებლად იმ ენაზე წინადადებაში ჩასმულს ლექსიკონის ქვეშ ვწერ ანუ სიტყვის ქვეშ წინადადებას აუცილებლად ამ სიტყვის შემცველს და ძალიან დამეხმარა და ის წინადადება რომ არ დაგამახსოვრდეს აი შროლება და ურჩევდი ყველას ვინც ანუ ასთან ესე სიტყვებთან არის ძალიან ცოტა ის საინტერესო მადლობა გიო გისმენთ მე კითხვა მაქვს სანამ კითხვას დავსვამ კეთის მინდა უთხრა რომ ჩვენს ყველას ესე გვაუწყდება ენა თუ პრაქტიკულად არ ვიყენებთ ხოლმე ჩვეულებრივი ამბავია კითხვა მაქვს ესეთი გიო გავიგეთ რომ არსებობს დამახსოვრების ტექნიკები და ვაჩვენე შენს ერთხელ რაღაც პატარა საიდუმლოდ გავიხილე რომ მეო შენი სახელი რომ დამახსოვრები
გვინდა წარმოვიდგინე რომ მარგველაშვილი შენ შუბზე ცეკვავსო და მას მერე სულ მემახსოვრება რომ გიორგი ქვიაო და აინტერესებს დავიწყების ტექნიკები თუ არსებობს და თუ არის ამ მიმართულებით რამე რომ აი რაღაცა რაც არ მინდა რომ ახსოვდეს დავივიწყო და რეალურად აი რაღაცები რაც მინდა რომ დავივიწყოთ იმიტომ რომ გვიწამლავს ეს მოგონებები ცხოვრებას ამას ხუმრობით არ იკითხები მართლა უცნობი იკითხები მაგრამ კი, საინტერესოა და ბევრს დაუსვავს იდეაში ეკითხვა. მაგრამ სიმართლე ვიტყვი, მე ჯერჯერობით არ აღმომიჩენია დავიწყების ტექნიკები, გამომდინარე იქიდან რომ არ დამჭიროებია რაღაცების დავიწყება. ხო, ამიტომ შეიძლება გავცემა კითხვაზე პოზიტიური მოგონებებით ჩანაცვლების ტექნიკები შეიძლება მოვიგონოთ რა. მაგრამ ვიფიქრებ ისე მაგაზე საინტერესოა მართლა. კი ბატონო იაკო თავის შეგიძლია ანუ იცით რატომ არა ვიწყდება იმიტომ რომ ის თავის ტვინში მოხვდა აუცილებლად ემოციების გავლით და როდესაც ემოციის გავლით ხდება რაიმე თავის ტვინში და მით უმეტეს მეხსიერებაში მისი დავიწყება რაიმე ტექნიკი ფაქტიურად გამორიცხულია იმიტომ რომ რამაც გსით და ანუ ჩვენ რეალურად რო წარმოვიდგინოთ ემოცია გვახსოვს და ემოციას მოყვება ის კადრები რომელიც უკვე მახსოვრობასთან საბამისად ოღონდ ესეა კი და ზუსტად რასაც ახლა იაკო ამბობს ანალოგიურს ვიყენებთ ჩვენ ამ დამახსოვრების და სწავლის მეთოდებით იმისთვის რომ დავიმახსოვროთ ინფორმაცია, ხვდებით? ან ემოციებს როცა ჩავთავთ ინფორმაციის დამახსოვრებისას პირველად უფრო ხანგრძლივად დამახსოვრდება ვიდრე ეს ჩვეულებრივ შემთხვევაში, ხო? კი, ამიტომ დავიწყების ტექნიკები ჯერჯერობით არ ვიცი რა არის, თუ გავიგებ აუცილებლად გაიგებინებთ ყველას. მივედით reverse brainstorming-ამდე, ანუ თუ განვიხილავთ რატომ ვერ მივიწყებთ რაღაცებს აღმოვაჩენთ როგორ შეგვიძლია იმავე ტექნიკით დავიმახსოვროთ ისიც და დამახსოვრებაც გვინდა რა. აბსოლუტურად. ანუ რეალურად იმიტომ არის ძალიან ეფექტური ეს თვალსაჩინოებით სწავლება ზოგადად. თვალსაჩინოება იწვევს ემოციას და მაინც ანუ ეხლა ძალიან ბევრს ვსაუბრობ ამ ემოციაზე, მაგრამ რეალურად ხო თვალსაჩინოებაზე შექმნილი მე ანუ რაღაც რაც ჩვენს ტვინში მოდის მაინც ემოციის გავლით მოდის. იმიტომ რომ ჩვენ იმ კონკრეტულ თუნდაც ციფრები ხო, ანუ მაინც ემოციასთან არის დაკავშირებული, ანუ ჩვენში რაღაცას იწვევს და შესაბამისად იმიტომ მარტივდება შემდგომ ამისი დამახსოვრება. ანუ ესეა. ოკეი, კიდე კითხვები მეგობრებო? ბექა, თავად რომელი ხრიკი გამოიყენდა თუ შეგიძლია გაგვიზიარო. შეგიძლია ჩართო მიკროფონი და დააკონკრეტო რას გულისხმობ ხრიკის გამოყენებაში. ოკეი, კაი, როგორც ჩანს ბექა ჯერჯერობით აღარ გვისმის. ამიტომ კითხვები კიდევ თუ გაქვთ ვინმეს თამამად გამოუშვით, არ მოგერიდოთ. რადგან ჯერ არ გვერდთვებიან, საინტერესო ამ რა დამატებით რჩევებს აძლევთ და ონლაინ თუ არის გავლა შესაძლებელი, ანუ ამ კურსების და როდის იწყებთ ხოლმე. დაგვეხმარებოდა სავარაუდოდ ერთი მოსმენი იგებთ და მივხვდებით რა ხდება. ხო, მადლობა კეთი. ესე იგი, ონლაინ კურსი როგორც ესეთი ჯერჯერობით შემუშავებული არ გვაქვს. თუ დიდი ხანი გაგრძელდა ეს каранტინის ამბები, მოგვიწევს სავარაუდოდ. მაგრამ ზოგადად გვაქვს ხოლმე. გონე კარგი იქნება შევიმუშაოთ ისედაც, იმიტომ რომ აი მაგალითად მე ქუთაისში ვცხოვრობ და თბილისში ბევრ ტრენინგზე გავწვალებული ვარ, იმით რომ დავდივარ ხოლმე და ონლაინ ტრენინგები ისე მომეწონა რომ რა ვიცი, მე მგონი ძალიან ბევრი გადავა ამ პლატფორმაზე ახლა და ძალიან ბევრი გამოიყენებსაც. კი, ნამდვილად. ზოგადად ხო ერთთვიანი კურსები გვაქვს, სადაც კვირაში 2 შეხვედრა არის ხოლმე 3 საათიანი, მთლიანობაში 24 საათი გამოდის. ეხლა გქონდა დაანონსებული, მაგრამ მოგვიწია რომ რა თქმა უნდა გაგვეუფლებინა როგორც ყველას.
იმედი მაქვს, რომ ონლაინ კურსიც გვექნება და როგორც კი გვექნება, აუცილებლად ყველას გააგებინებთ. ამ ამბავს არ გამოგაყარებთ არავითარ შემთხვევაში. ხო, აი დაიხვეწა ეს ტექნოლოგიებიც და ჩვეულებრივად როგორც ვზივართ სემინარზე, ისე ვზივართ გიყურებთ, გისმენთ და მე მგონი პრობლემა არ დაიწყოს და სიამოვნებით ჩავერთვებოდით ალბათ. სხვაებიც დამეთანხმები. ძალიან კარგი. როგორ ვისწავლო უინტერესო კოდექსი, ვერანაირ ვიზუალს ვერ ვთავო. ვიცი კითხვა ლელა, შეგიძლია მიკროფონი ჩართო ერთ წუთი? გამოჩნდია და. ლელა. აი ლელას ვხედავ. მაგრამ აი მე ჩაგირთავ ლელა მიკროფონს, მაშინ შენ უბრალოდ ილაპარაკე. გავაგებინე რომ აქ ხარ. ხო, გვესმის ლელა, შენ გესმის ჩვენი კარგად? კი. ხო, აი, კოდექსს რაც შეეხება, შეგიძლია ხაი საგადასახადო მოვაპირებ და არაფერი არ შემიძლის თავში. ანუ შინაარსობრივი რა პრობლემაა? რა შინაარსი ხო, მაგრამ მე უკვე აღარ მახსოვს. ხო, ეხლა ნახე, აი მაგალითად შეგიძლია რამ უინტერესოდ უინტერესოა ჩემთვის. უინტერესო კი, ბატონო. თუ შეგიძლია რომ დაანებო სწავლოს თავი და არის სწავლო, კი თლაც საუკეთესო გამოსავალი ეგ არის. არა, მასე ვერ ვისავს. ხო, თუ მასე ვერ იზავ, მაშინ გეტყვი ესეთ რაღაცას. ანუ სანამ საგადასახადო კოდექსის სწავლაზე გადახვალ, დაახლოებით როგორი რაღაცაა, იცი? აი ფიტნეს ინსტრუქტორთან რომ მიხვიდე და კითხო რომ აი 2 დღეში 200 კილო როგორ ავწიო. ეტყვის რომ 2 დღეში 200 კილოს ვერ აწევ, ხო? და თუ მოეცდები კიდე შეიძლება ცუდი რაღაც დაგემართოს. ხო და საერთოდ мотиваციას დაკარგო და შესაძლებლობა რომ ვარჯიში გააგრძელო. ესე არის ამ თემაშიც რა. სანამ რთული ინფორმაციის სწავლაზე და დამახსოვრებაზე გადახვალ, თავიდან უნდა სცადო უფრო რაღაცა ესეთი მარტივი სავარჯიშოებით, თუნდაც უფრო მარტივი ინფორმაციის დამახსოვრება, ხო? ნებისმიერ ან არ არსებობს ტერმინი, არ არსებობს ინფორმაცია, რისი წარმოსახვაც არ შეიძლება რა. ნებისმიერი რაღაცა მითხარით, აი ნებისმიერი თუნდაც საგადასახადო კოდექსიდან მითხარი ნებისმიერი ტერმინი და შენ თვითონ მეგხვდები რომ შეგიძლია ყველაფერზე მოძებნო რაღაცა ასოციაცია და რაღაც საინტერესო ვიზუალურ ინფორმაციას გადააქციო ეს ყველაფერი. ამიტომ რა ვიცი, ჩემი რჩევა ამ შემთხვევაში იქნებოდა ის, რომ ამ მიმართულებით არ ვიცი ეს იქნება ხა მეხსიერების აკადემიის ვიდეოები თუ დაგეხმარება შეგიძლია რომ YouTube-ზე უყურო კიდე გვექნება ხა ჩვენ ამ კვირებში ჩართვები და იქაც ვეცდები რომ უფრო სიღრმისეულად აუხსნათ ეს ტექნიკები, იმიტომ რომ დიდი დროს მოითხოვს თითოეული ტექნიკის სიღრმისეულად ახსნა. რაც თავარია ახსნის გარდა საჭიროა რომ საკუთარ თავზე გამოცავთ. ამიტომ შეიძლება რომ ეს რაღაც პატარ-პატარა ვებინარებში ცოტა რთული იყოს ამის გაკეთება. ამას გირჩევ რომ უბრალოდ დაიწყე ამ თემებზე მუშაობა, რაღაცები გამოცადე შენ თავზე. საბოლოო ჯამში აი რომ ნახავ რომ რაღაცა ტელეფონის ნომრებს რო დაიმახსოვრებ მაგალითად თუ პრობლემად, ხო? ან ჩვეულებრივ შემთხვევით ძალიან მაგარი სავარჯიშო მაგალითად. მეგობარს ან ოჯახის წევრს ვთხოვეთ რომ ჩამოგიწეროთ 10 სიტყვა. უბრალოდ 10 არსებითი სახელი. და ეცადეთ რომ ეს 10 არსებითი სახელი დაიმახსოვროთ წარმოსახვის მეთოდით. აი მაგალითად თუ იქნება არსებითი სახელები ესეთი. საწოლი, ტელეფონი, ჭიქა, ყურსასმენი. ეცადე რომ აი ეს საწოლი, ტელეფონი, ჭიქა, ყურსასმენი გააცოცხლო რაღაცა ისტორია შექმნა და წარმოიდგინო. მაგალითად წარმოიდგინო როგორ შედიხარ შენ საძინებელ ოთახში და ხედავ საწოლს, საიდანაც ცვივა ჭიქები, აი ეს ჭიქები იყრება მაგალითად ეს საწოლიდან წარმოიდგინე. მე ეს ჭიქები გადაიქცევა მაგალითად ტელეფონებად და ეს ტელეფონები მე რაღაცა ყურსასმენებად, ხო? სულელური, ძალიან სულელური წარმოსახვები შეგიძლიათ იმასაც ივარჯიშოთ რაღაცების დამახსოვრებაზე. უკვე ამას რო გააკეთებ, რომ თუნდაც ჩვეულებრივ სიტყვებს, არსებით სახელებს წარმოიდგენ და დაალაგებ შენს მეხსიერების სასახლეში და ამით რაღაც ისტორიებს შექმნი,
საბოლოო ჯამში მივხვდები პრინციპს როგორ მუშაობს და ამ პრინციპის უკვე სხვა ინფორმაციებზე მორგებაც მარტივად შეგეძლება, თუნდაც კოდექსზე და თუნდაც სხვა ნებისმიერ ტიპის ინფორმაციაზე. გიო, გისმენ? თქვენს ვიდეოებს. ფანტაზიებს ჩამერთო ახლა და აბა სწორად გავიგე თუ არა რა. მაგალითად მე რო წარმოვიდგინე რომ დღეგი არის კუდი. და ეს კუდი ყოველთვის არის ტანის 18%. რაღაცას კუდი აქვს, რაღაცას კუდი არ აქვს, ხო? ანუ არის რაღაცები, რომლებიც არის კუდის გარეშე, ანუ დღეგეს გარეშე, რაღაცა არის კუდი. როდესაც მე ამ რაღაცებს ყიდულ იმას, რასაც კუდი მოყვება, ამ კუდებს ცალკე ვინახავ და ტანებს ცალკე ვინახავ, რასაც კუდი არ მოყვება, თავისთავად კუდის იმაში არ შედის. და მე როდესაც უკვე ვყიდი, ჩემი კუდი შედგება თლიანი რაც გავყიდე, იმისი ხო იყო 18% და ეს კუდები რაც დავაგროვე, ის კუდები აკლდება. ეხლა ეს უცებ რაც მომაფიქრდა და ეხლა დარჩენი შენ მოგვეხმარის. ზოგადად რაც უფრო აბსურდული არის, ეს ასე ვთქვათ, ზღაპარი თუ მოკლედ წარმოსახვა, მით უფრო ადლორდება twins. ხო, რაღაც ესა მახსოვს, მთავი არის. ოკეი, ნინო იყო ჩვენს ტრენინგზე ესწრებოდა ერთი ტრენინგს და ეგ ყველაფერი იცის. კი, გეთანხმები, ნინო აბსოლუტურად. რაც უფრო გიორგის მაგალითი იყო, კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია გადააქციო კონკრეტულ რაღაცა ვიზუალურ სურათად. ხო, ამ შემთხვევაში DRG შეუსაბამი კუდს, ხო და მე სადაც უკვე DRG-ს დამახსოვრება ან გახსენება გჭირდება, გახსენება კუდი პირდაპირ, ხო ესეა? ძალიან კარგი მაგალითია მარტივად ვთქვათ. და რაც შეიძლება წარმოსახვას, ანუ არარეალური უნდა იყოს თუ არა. ბევრს მაგალითად ეს ერიდებასავით, რა ის დასრულებთან ძირითადად ეგ პრობლემა გვაქვს, უტყდებათ ეხლა როგორ წარმოვიდგინო რავი, აი ტელეფონი რომელიც ცეკვავს მაგალითად, ხო? ან აი ფიზიკას რო ვსწავლობ, ან მაგალითად იურიდიულს ან საგადასახადო კოდექსს რო ვსწავლობ, აი რაღაცა რიცხვის დასამახსოვრებლად რა შუაში აინშტაინი რატომ უნდა წარმოვიდგინა, ხო? არა და რეალურად რაც უფრო არარეალური, სულელური, გადაჭარბებული და სასაცილო არის ეს წარმოსახვები, მით უფრო დასამახსოვრებელია twin-ისთვის. და ძალიან მარტივი მაგალითი რო გითხრათ ეხლა იმ მარტივად, წარმოვიდგინეთ რომ დილით სახლიდან გადიხართ და კატამ გადაირბინა. ან ჩვეულებრივი ამბავია, ხო, კატამ გადაირბინა, შეიძლება ყოველდღიურად ხედავდეთ კატა როგორ გადადის, ხო? არაფერი ამაში განსაკუთრებული დასამახსოვრებელი არ არის და 10 წლის მერე არ გაგახსენდება იმ დროს რომ გამოვიდეს სახლიდან კატამ გადაირბინაო, ხო? მაგრამ სახლიდან თუ გახვალ დილით და სპილომ გადაირბინა, მთელი ცხოვრება გემახსოვრება რომ სპილომ გადაირბინა, ხო? იმიტომ რომ twin-ისთვის ეს არის რაღაცა არაორდინალური, ხო და დასამახსოვრებელი. ამიტომ როცა რაღაცის დამახსოვრებას ვცდილობთ და რაღაცის წარმოსახვას ვცდილობთ ამ ისტორიების შექმნას, უნდა ვიცავთ რომ მაქსიმალურად არარეალური და სასაცილო იყოს ეს ყველაფერი, ხო? და შესაბამისად უფრო დასამახსოვრებელი. ოკეი, ხაბა კითხვები კიდე მიპასუხო. მე მაინტერესებს კიდევ რაიმე ისეთი ახალი სავარჯიშო ხო არიცით, უფრო მარტივად რომ დავიმახსოვროთ, მაგალითად იგივე რაღაც ციფრები ან მოკლე ინფორმაცია და ბევრ ადამიანთან ურთიერთობა და სხვათა შორის თქვენ ტრენინგის მერე რაღაცები გამოვიყენე პრაქტიკაში, გამომადგა ხა ჯამში რიცხვებსაც უკეთ ვიმახსოვრებ, ამ სახელგვარებსაც უკეთ, მაგრამ თავარი რაც იყო მახსოვს რომ იგივე თქვა ციფრების შემთხვევაში უნდა თითოეულში რაღაცნაირად მე ეს გამოსახულება დაიმახსოვრო ან გამოსახულებების კომბინაცია და ავტომატურად ამ ციფრს აღიდგენ მეხსიერებაში, თუმცა ეს რა თქმა უნდა ნელია მაინც ვასიმართე გითხრათ რომ რაღაც მომენტში მე მგონი პროექტ სახელებთან და გვარებთან დაკავშირებით რომ ნუ რაღაცას წარმოვიდგენ ან რაღაცა ორ ვთქვათ ნივთის სახელწოდებას მიუსადაგენ და მახსენდება ეს სახელი და გვარი. მაგრამ აი რაღაცა კიდევ ხომ არ არის
თქვა ის ტრენინგი მგონი შაშანი იყო ხო მე რომელსაც კიდევ უფრო ეფექტიანი და სწრაფი რაიმე სავარჯიშო ხიცით ამ ბოლო დროს რაღაცა თქვა რაც მაშინ არის თქვა ტრენინგზე რომ იქნებ გითხრათ ოკეი სიმართლე რაღაცა ახალი არ ვიცი რა შეიძლება გითხრა რაც მაშინ არის თქვა ალბათ ბევრი შეიძლება პრინციპში იმიტომ რომ ერთიანი ტრენინგი იყო და ძალიან ბევრს ვერ მოვასწრებთ საუბარს მაგრამ იდეაში ის ახლა რასაც შენ მინდო საუბრობ სავსებით გაძლევს იმის შესაძლებლობას რომ რაც გაქვს უკვე და რაღაცებში იყენებ ხო ფაქტია ამით რიცხვებს იმასწორებს კი არა მართლა გამომადგა ერთიანი ყველა გამომადგა ძალიან რაც შემიძლია გავაკეთო ერთი არის ის რომ ყველა მონაწილეს აი ვინც აქ ხართ ნინოს დამსახურებით გამოგიგზავნოთ სასწავლო მასალები სადაც არის სავარჯიშოები ანუ ბევრი სავარჯიშოა სადაც რისი გამოყენებითაც შეგიძლიათ რომ მოკლედ მეხსიერება ავარჯიშოთ სხვადასხვა მიმართულებით. ახალი მანდ არის იქნება ის, რომ შეიძლება შენც გაქვთ მასალები, მაგრამ ახალი არის ის, რომ მაგალითად დამატებული არის მეხსიერების ჩემპიონატის მასალები და ტესტები და ის შეგიძლიათ რომ კარგად გამოვიყენოთ. არ მახსოვს, ხო, მე ხო, ეგენი მაშინ არის, ხო, არ იქნებოდა არა. მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაზე კარგი პრაქტიკა და ყველაზე კარგი ვარჯიში არის რეალურ ცხოვრებაში გამოყენებული ეს მეთოდები, ხო? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მაინც ამ ყველაფერს იმიტომ ვაკეთებთ და ამ ყველაფერს იმიტომ ვსწავლობთ, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში მინდა რომ უფრო გავიმარტივოთ, ხო, რაღაცეები და პრაქტიკაში გამოვიყენოთ. ამიტომ რაც უფრო მეტად გამოვიყენებ რაღაცებს პრაქტიკაში, მაგას დიდი სავარჯიშო ჩემი აზრით არ არსებობს. დიდი მადლობა. არაფრის. ივეტა იწევს ხელს. გისმენთ ივეტა. გამარჯობა, მადლობა პირველ რიგში. ძალიან საინტერესო იყო და ერთი რაღაცა რაც სახელების და გვარების სამახსოვრებას ესე ვთქვათ მარტივად არ ვიცი შეიძლება გამომიმუშავდა ჩემი ფასილიტაციიდან გამომდინარე იყო ის რომ მუდმივად როდესაც თავიდან მეგონა რომ უბრალოდ აქტიობ ერთგვარ სახის თამაშობდით ყოველთვის ჰქონდა რაღაცა რაც იყო მაგალითად თვისება ან ზეცართავის სახელი ან რაღაცა არ ვიცი ნივთი რომელიც კავშირდებოდა ადამიანთან და ბევრად უფრო მარტივი იყო ჩვენთვისაც და მე სხვებისთვისაც ასე ვთქვათ დამახსოვრება და მე გააჩნი ანუ ჩემთვის მაგალითად დასამახსოვრებლად ვიზუალური საშუალებები არის ბევრად უფრო მარტივი ანუ წარმოდგენა რომ ხუჭუჭა ადამიანი არ ვიცი რაღაცა ესე ვთქვათ ჰიპი სტილის ადამიანი ან რაღაც არ ვიცი ცისფერ თვალება და ესე ვიმახსოვრებ ადამიანების სახელებს მარტივად ეს რაღაცისთვის ხმა იყოს ეგ ან მოვანი ის იყოს რაღაცა ანუ რო ესმის იმის ხმა რაღაცა ესეთი ხარტო ვთქვათ ამ ადამიანსა გარდა რაღაცა ესეთი ნუ გააჩნია ვინ როგორ ვიმახსოვრებთ იმის მიხედვით შეიძლება ესე ვთქვათ ავაგოთ მე ჩვენი ესეთი განცდა მოხდა შემთხვევაში ესე ვიმახსოვრებთ თუნდაც ჩვენი ესე ვთქვათ მეხსიერების ტექნიკები ჩვენთან გამომიმუშავოთ, იმიტომ რომ ერთი ტექნიკა ალბათ ყველას მაინც არ მოგვერგება, ავარჯიშოები ძალიან კარგია და დაველოდები დიდი სიხარულით, იმიტომ რომ ბევრ ამაში გამოვიყენოთ შეიძლება, მაგრამ ხო, ანუ იმასაც არის ალბათ დამოკიდებული ჩვენ თვითონ როგორ ინდივიდუალურად და რა იწევს ჩვენში, ესე ვთქვათ, ანუ აბსურდული იქნება თუ არა, როგორ გამახსოვდება რაღაცები. ეგ არის რაც მინდა. კი, აბსოლუტურად გეთანხმები. მადლობა ამის გაზიარებისთვის. სახელებს და სახეებს რაც შეეხება, იდეაში სწორი მიმართულება, სწორია ის მიმართულება, ყველა ის მიმართულება არის სწორი, ჩემი აზრით, რომელიც პრაქტიკაში გადგება. თუ სახელები და სახელები კარგად გამახსოვრდება იმ მეთოდის გამოყენებით და ამ მეთოდსაც იყენებ, ოკეი, ეს იგი პრობლემა არ ქონია, ხო? და შეიძლება სცადო ახალი რაღაცეები, მაგრამ შეიძლება არც გჭირდებოდეს ახალი რაღაცეების და შემცეს ძალიან კარგად მუშაობდეს, ხო? მაგრამ საბოლოო ჯამში შენ რაც წამობ ისიც ასოციაციებთან და ვიზუალიზაციასთან მიდის. და აი ხა მე მაგალითად რო გაგიზიაროთ სახელების დამახსოვრების ამბავში, აი რას ხო სახელების დამახსოვრების ამბავში რას ვფიქრობ რომ გაგიზიაროთ არის ის რომ ძირითადად აი ვინც სახელებს ვერ იმახსოვრებს ყველას გონია ხოლმე მეხსიერების პრობლემა მაგრამ უმეტეს შემთხვევაში მეხსიერების პრობლემა დიდად ეს არ არის ხოლმე
თუ არ არის, რა თქმა უნდა, საუბარი ბევრი ადამიანის სახელის ერთდროულად დამახსოვრებაზე. ხო, აი თუ დააკვირდებით ახლა რომ გაიხსენოთ, ბოლოს რომ გაიცანით ვიღაცა ახალი ადამიანი, მიხვედით, ხელი ჩამოართვით, იმან გითხრათ თავის სახელი, თქვენ უთხარით თქვენი სახელი და აი ამ პროცესში თუ დააკვირდებით, ძირითადად არ უსმენთ ხოლმე იმ ადამიანს, რას გვეუბნება. ანუ რა სახელს გვეუბნება, ძირითადად არ უსმენთ ხოლმე, ხო? ერთ ყურში უშვებთ, მეორედან გამოუშვებთ და რაღაცა ჩვენ ფიქრებში ვართ, ხო? რა უთხრა შემდეგ, ხა რაზე ველაპარაკო და ასე შემდეგ და იმდენად ამ ჩვენ ფიქრებში ვართ, რომ საერთოდ გავიწყდება ამ ადამიანის სახელის გაგება და მოსმენა, ხო? ამიტომ პირველი ფაქტორი ყოველთვის, როცა სახელების დამახსოვრებაზე ვსაუბრობთ, არის ჩემი აზრით ყურადღება, ყურადღებით მოსმენა, უბრალოდ ყურადღებით მოусმინა იმ ადამიანს, რას გეუბნება, რა ჰქვია და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ეს საკმარისი აღმოჩნდეს სახელის დასამახსოვრებლად, მაგრამ თუ ყურადღებით მოსმენაც არ არის საკმარისი სახელის დასამახსოვრებლად, მაშინ არსებობს უკვე მეორე მეთოდი, უფრო სწორედ მეორე ეტაპი, ესე ვიტყოდი. და მეორე ეტაპი არის мотиваცია. ყველაფერი აბსოლუტურად, რასაც ტვინი აკეთებს мотиваციის მიხედვით, ხო? თუ უნდა მე დავიმახსოვრო ივეტას სახელი, ჩემი ტვინი მეკითხება. რატომ არის ივეტას სახელის დამახსოვრება შენთვის მნიშვნელოვანი? თუ ვერ დავაჯერებ ის რომ ივეტას სახელის დამახსოვრება ჩემთვის მნიშვნელოვანია, დიდი ალბათობა იმისა, რომ არ დაიმახსოვროს და 5 თვის მერე ივეტა რომ შემხვდება, სახელი ვერ გავიხსენო, ხო? ამიტომ ტვინს უნდა შეუქმნათ мотиваცია. და ეს мотиваცია უნდა შეუქმნათ ასევე წარმოსახვით. აი მაგალითად ვავიღოთ ახლა ადამიანი ვიღაცა ზურამ მაგალითად გაჩუქათ $1,000,000. ოდესმე დაგავიწყდებათ ზურას სახელი, ანუ იმ ადამიანის სახელი, რომელმაც $1,000,000 გაჩუქათ, ალბათ მთელი ცხოვრება არ დაგავიწყდებათ, ხო ესეა? და რატო არ დაგავიწყდებათ? იმიტომ რომ мотиваცია ჰქონდა ტვინს იმისთვის, რომ დაიმახსოვრებინა ზურას სახელი. ზურა მნიშვნელოვანი ადამიანი გაიჩითა უცებ თქვენს ცხოვრებაში, ხო ესეა? შესაბამისად არ გავიწყდება ამ კაცის სახელი. ანალოგიურად, თუ მე მაგალითად შევხვდი ივეტას და მინდა რომ ტვინს мотиваცია შეუქმნა, აი შეხვედრის მომენტში, მას შემდეგ რაც ყურადღებით მოусმენ ივეტას რას მეტყვის, როგორ რა ქვია, სახელს რას მეტყვის, მას შემდეგ უკვე ჩემთვის იმ მომენტშივე წარმოვიდგენ სიტუაციას, არაორდინალურ სიტუაციას, თუნდაც მაგალითად იმას, რომ ივეტა მოდის кейსით და ჩუქნის $1,000,000 და ამ სიტუაციის წარმოდგენის შემდეგ აი დარწმუნებულები იყავით, რომ ბევრად უფრო კარგად დაგამახსოვრდებათ ადამიანის სახელი. და მარტივი ახსნა აქ ამას ზოგადად, ადამიანის ტვინი დიდ განსხვავებას ვერ ხედავს წარმოსახვას და რეალობას შორის. ანუ შენ მაგალითად შენ თუ წარმოვიდგენ იმას, რომ მანქანას ატარებ, ტვინში იგივე პროცესები მიმდინარეობს ამ წარმოსახვის პერიოდში, რაც მიმდინარეობს მანქანის ტარების დროს. ხო? და ძალიან ბევრი ის არის ექსპერიმენტი ამაზე ჩატარებული. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ექსპერიმენტი არის კალათბურთელებზე ჩაატარეს მოკლედ კვლევა. ორ ჯგუფად დაყვეს კალათბურთელები, A ჯგუფი და B ჯგუფი. A ჯგუფს უთხრეს, რომ ყოველ დღე კვირაში რამდენიმე დღის განმავლობაში ამდენი წუთით ივარჯიშე ბურთის კალათში სროლაში. ეს უთხრეს კალათბურთელებს ერთ ჯგუფს, რომ რეალურად ევარჯიშეთ. და მეორე ჯგუფს უთხრეს, რომ ამადამ პერიოდის განმავლობაში წარმოიდგინე, რომ ბურთს კალათში ისვრი. ანუ წარმოიდგინე, რომ ვარჯიშობ. და რაღაც პერიოდის მერე მოკლედ გაზომეს შედეგები, ანუ რამდენად გაუმჯობეს და ამ კალათბურთელების კალათში ბურთის სროლის უნარი. და აღმოაჩინეს, რომ ვინც რეალურად ვარჯიშობდა ბურთის კალათში სროლაში, იმისი უნარი გაუმჯობესდა მხოლოდ 10%-ით, ანუ მხოლოდ 10% უკეთ ისროდნენ ის ადამიანები კალათში, ვიდრე ისინი, ვინც წარმოსახვით უბრალოდ წარმოიდგენდნენ, რომ ამ ბურთის სროლაში ვარჯიშობდნენ, ხო? ამიტომ ძალიან დიდი ძალა აქვს წარმოსახვას და ნებისმიერ სფეროში ძალიან მიზნების დასახვის სფეროშიც გამოიყენება, ძალიან ფსიქოლოგიური მიმართულებაც არის რეალურად, მაგრამ დამახსოვრების დროსაც ძალიან ძლიერია ზოგადად წარმოსახვა. ამიტომ როცა შეხვდებით ახალ ადამიანს, აი ეს ყველა შეგიძლიათ ხო სწადოთ. შეხვდი ადამიანს, მოისმინე სახელი, ყურადღებით მოისმინე სახელი, ოღონდ რაც თავარია და შემდეგ წარმოიდგინე ეს ადამიანი რაღაცა არაორდინალურ სიტუაციაში, ხო? დაინახე, როგორ
აკეთებს რაღაცას არაორდინალურს ეს ადამიანი და დიდი ალბათობით უფრო კარგად დაგემახსოვრდეთ. ოკეი. ჩატშიც რაღაცები ხდება და ყველას ვერ მივყვები, მაგრამ ხო, გამოცდებისთვის მიმახსოვრებო სტუდენტი ვარო და რომ დავწერ, მე უკვე აღარ მახსოვს და გამოცდაზეც მავიწყდება ბევრიო. ხო, გამოცდებს რაც შეეხება, ხო ზოგადად გამოცდებისთვის ვინც მეცადინეობს, სტუდენტებს ეგ ახასიათებთ, რომ ბოლო დღეს მოიტოვებენ ხოლმე რაღაც სამეცნიეროს და მე იზეპირებენ, იტენიან თავში ამ ყველა ინფორმაციას და გამოცდაზე ან გამოცდამდე მიაქვთ, ან ვერ მიაქვთ და შემდეგ კიდე რა თქმა უნდა ავიწყდებათ, ხო? მაგაზე პასუხი ისე იქ არის, რომ უბრალოდ ის მეთოდები, ის მიდგომები, როგორც სწავლობ და როგორც იმახსოვრებ ამ ინფორმაციას, ეგ მეთოდები უნდა შეცვალო. ერთი რაღაც გაითვალისწინოთ, სტუდენტები ზოგადად მოუთმენელი ხალხი ხართ და ბევრი სტუდენტი მოდის ხოლმე, რომ აი ხვალ გამოცდა მაქვს და მიდი რა რამე ტექნიკა მასწავლე, რომ უცებ რაღაცა 500 გვერდი ვისწავლო და მე ერთი რაღაცა არ არსებობს, ხო, ეს დამახსოვრების მეთოდები და სწავლის მეთოდები არ არის ჯადოსნური ჯოხი, ხო? ეს არის ის, რომ გაიგო სწორად როგორ მუშაობს შენი მეხსიერება და სწორი მეთოდები მოკლედ მოარგო იმ ინფორმაციას, რასაც იმახსოვრებ და რაღაც დროის განმავლობაში ჩამოიყალიბო უკვე ეს სწორი და ჯანსაღი ჩვევები, ხო? ამიტომ რა ვიცი, მაგ კითხვაზე პასუხი ის არის, რომ მიყევი სიღრმისეულად ჩაუღრმავდი ამ თემას, ამ დამახსოვრების მეთოდებს და ეცადე რომ ყველაფერი რასაც სწავლობ, გადააქციო სურათებად, შემდეგ წარმოიდგინო და ასე შემდეგ, ხო? და ბევრად უფრო ეფექტური იქნება. მომთ ეს არ გააკეთო წინაღამის. ოკეი. კარგი, მეგობრებო, შეგიძლიათ რომ ჩართოთ კიდეს მიკროფონი და აქ დასვათ კითხვა, ეგეც არ არის პრობლემა. აი, კითხვები თუ აღარ გაქვთ, მაშინ მეც პრინციპში რისი თქმაც მინდა ყველაფერი გითხარით. მომდენო კვირებში მოკლედ ეხლა კიდე ერთი ვებინარი იგეგმება ჯანსაღი კვების გავლენა მეხსიერებაზე. ძალიან საინტერესო თემა იქნება. ამ კვირაში თუ არა შემდეგ კვირაში მაინც ჩატარდება და შეგიძლიათ რომ ჩაერთოთ მეილზეც გამოგიგზავნოთ ინფორმაციას და ჩვენს Facebook გვერდზეც დაიდება და შეგიძლიათ ადევნოთ თვალყური. YouTube არხს გირჩევთ რომ ესტუმროთ ჩვენს YouTube არხს, იმიტომ რომ რამდენიმე ვიდეოა სადაც შეგიძლიათ რომ მეხსიერების სასახლე როგორ მუშაობს, მაგალითად ეგ სპეციფიკა გაიგოთ, რიცხვების დამახსოვრების ტექნიკები არის ახსნილი და შეიძლება რომ გამოგადგეთ რაღაცეებში. დანარჩენი აი აქ ჩატში ახლა დავლინკავ ჩვენს YouTube არხს და შეგიძლიათ რომ გადახვიდეთ და ნახოთ ვიდეოები. ხო, დანარჩენი მოკლედ თუ რაიმე კითხვები გექნებათ, რაიმე მოსაზრებები გექნებათ, შეგიძლიათ რომ პირადად, რა ვიცი, მეც პირადად Facebook-ზე შეგიძლიათ მიპოვოთ გიორგის სცენარიზე და დავამატოთ, ან მეხსიერების აკადემიის გვერდზე მოგწეროთ, ან მეილზე, ნებისმიერ საკომუნიკაციო არხში, მოკლედ ვართ და შეგვიძლია რომ გიპასუხოთ, ვილაპარაკოთ და დაგეხმაროთ მაქსიმალურად როგორც შეგვიძლია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს დრო დაგვითმეთ, საკმაოდ დიდი დრო, თითქმის აგერ საათნახევარია უკვე აქ ვართ. იმედია მოგეწონათ. ორი სიტყვით შეფასებასაც თუ დაწერთ, ან გვეტყვით სიტყვიერად ძალიან გამიხარდება. და რა ვიცი, ნელ-ნელა დაგემშვიდობებით, როცა მოვისმენ 1-2 შეფასებას მაინც. დიდი მადლობა, გიორგი, საინტერესო იყო ძალიან, მართალია ცოტა გვიან შემოგიერთდით, მაგრამ კმაყოფილი ვარ და აუცილებლად გავაცნობი გამოგზავნილ მასალებს და შემდეგ ტრენინგზეც სავარაუდოდ შემოგიერთდებით ამ ჯანსაღ კვებას, რაც შეეხება. წარმატებებით და დროებით. დიდი მადლობა. მან გოინ ჩატში წერან შეფასება. ჩატში წერენ და ძალიან მიხარია რომ მოგეწონათ და ყვაყოფილები ხართ.
ანუ რეალურად მთავარი ის არის, რომ უნდა ჩაერთონ ვიდეოებში, იმიტომ რომ მარტო თქვენი საუბრიდან არა, გიორგის, იაკოს საუბრიდან, ერთმანეთისგანაც ძალიან ბევრი გავიგეთ, იმიტომ რომ პრაქტიკა ძალიან ბევრს ნიშნავს. მე მგონი მეც რაღაცები ურჩიე ისეთი რაც დაეხმარებოდათ და ძალიან მალე მინდა რომ კიდე შევხვდეთ და ესეთი რაღაცები ძალიან კარგია ზოგადად, ძალიან ბევრ ონლაინ ტრენინგებში ვარ ჩართული და კიდე დავამატებ, რომ ვისაც აინტერესებს ტრენინგები და ტრენერები, მგონი ესე ქვია ჯგუფს. ძალიან მაგარი ტრენინგებია, აი შოკში ვარ უბრალოდ, ყოველ მეორე დღეს იდება ტრენინგები და აი ყველას გირჩევთ, რომ ისეთი მაგარი რაღაცები ხდება ინტერნეტში, რომ რა ვიცი, თან სრულად უსასყიდლოდ ხდება ეს ყველაფერი და ძალიან დიდი განვითარება არის მართლა და საერთოდ იზოლაცია არ იქნობა, მართლა ძალიან მაგარია და მადლობა თქვენს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი, რომ დაგვეხმარეთ ძალიან ეხლა რა ვიცი. მადლობა ქეთი შეფასებისთვის და აქტიურად ჩართულობისთვის ძალიან დიდი მადლობა. ყველას დიდი მადლობა მეგობრებო, დროზე დავგითმეთ. და რა ვიცი, წარმატებებს გისურვებთ, მშვიდობიან საღამოს და რაც თავი ჯანმრთელობას გისურვებთ და პროდუქტიულად გამოყენებას იმ დროის, რაც ახლა გვაქვს შედარებით მოჭარბებულად. დიდი მადლობა, ჯანმრთელობა და აბა წარმატებები. კარგად.